ახალწლას ვედისპურის მერე თან ვაცხობდით, ბასილას ვაკეთებდით. ამას მერე დაძებდნენ ტაბლაზე, ხო ახალწლა დღეს და ადრე იყო ნიჭის სახლები იყო გარშემოულნი და ეხლა იმაც ხვერ შემოული გარშემო და ქვია ქრისტიან სახლები. ქრისტიან სახლები კი არა, კორპუსები ხო და ძალიანო დავდეთ იმას და ბასილას მაგაზე თელი ის რაც გვექნება ტაბლაზე სანთელს დავანთოთ რამე და ეგრე ვაგრძელებთ. თვალები გავუკეთოთ. ცხვირი. აჰა. ეგა ცხვირი. ეს ჩვენი ბასილაა.